სადღაც ორი კვირის წინ უცბად გახდა ჩემი შვილი ავად. დაუდგინეს ორი ინფექციური დაავადება: C ჰეპატიტი და ლეპტოსპიროზი. ამ ორი კვირის განმავლობაში ექიმები მე 1% სიცოცხლის გარანტიას არ აძლევდნენ ჩემ შვილს. Მაგრამ მოხდა უეცრად, რომ ეს ჩემი შვილი ექიმების ხელიდან ამ სიკვდილს დაუძრა. Მაგრამ ამოეწურა ჩემ შვილს ლიმიტი. Თავი ხომ არ არის სიკვდილს გამოუძრეს, თავარია იმ სიცოცხლე გადავარჩინ. თხოვთ კეთილო ადამიანებო, და მეხმარე ჩემ შვილს დაეხმარეთ. არანაირი ფული საშუალება არ მაქვს. თუ ვინმეს რამე შეგიძლიათ, გადამირჩინოთ ჩემი შვილის სულ 94 წლის ახალგაზრდა ბავშვი გოგოა. Şüilis deda da, numu ukla, şüilis deda da, tot tuin mesra, dağmare başı gitsliyat, damekmaret. Can da süsa ministro, tot, martaliye çem şüilis limiti amu yutsura magram ikne ba, ragaca da uşat. Ragaca, ragaca ebi garemu ebebi, ro çem şüilis ragaca neyrat, xeli gauç oda dağmare bisa. Ცეპატიზე უარესი კიდე ეს მეორე დაავადებაო მითხრეს ჯერაც უნდა იმკურნალო მეორე ცეპატიზის პროგრამაში ჩაჯდეო და გეხვეწები დამეხმარეთ თუ ვინმეს რამის შეგიძლიათ